ველურ ბუნებაში გასვლა ყოველთვის რისკებთან არის დაკავშირებული, თუნდაც მათთვის, ვინც გამოცდილია ბუნებაში. როდესაც ვინმე დაიკარგება მშორეულ ადგილებში, მათი პონის მცდელობაც ხშირად ისეთივე სახით აკეთებს. ნომერი 10. დუეინ მაილსი დაკარგულად გამოცხადდა მას შემდეგ, რაც ის არ დაბრუნდა სახლში ოლიმპიკის ეროვნული პარკის სოულ ლაშქრობის შემდეგ. ძებნა მაშინვე დაიწყო, მაგრამ 4 წელზე მეტი გავიდა და ის კვლავ დაკარგულად ითვლება. დუეინი ბუნების მოყვარული იყო, რომელიც თავის დროის დიდ ნაწილს ვაშინგტონის შტატის ფორქსის გარშემო მდებარე ველურ ბუნებაში ატარებდა. ის ადგილობრივ გაზეთში წერდა და თავის თავგადასავლებსა და გამოცდილებას ეროვნულ პარკში უზიარებდა მკითხველებს. ასევე ბავშვებს ასწავლიდა Royal Rangers-ის პროგრამაში თუ როგორ უნდა ემოძრავათ უსაფრთხოდ ველურ ბუნებაში. დუეინი 79 წლის იყო მისი გაუჩინარების დროს, თუმცა კვლავ აქტიური რჩებოდა. ის ხშირად დადიოდა ლაშქრობაში ოლიმპიკის ეროვნული პარკის გრეუს კრიკის ტერიტორიაზე, ბილიქს სცილდებოდა და დაცვენილ ირმის რქებს ეძებდა. 2021 წლის 19 ოქტომბერი კიდევ ერთი ჩვეულებრივი ლაშქრობა უნდა ყოფილიყო, მაგრამ ამჯერად ის ველურ ბუნებაში დარჩა და აღარ დაბრუნდა. მისი გაუჩინარების შესახებ 23 ოქტომბერს განაცხადეს და მეგობრებმა, ოჯახმა და სამაშველო ჯგუფებმა ძებნა დაიწყეს. დიდი დრო არ იყო გასული, რომ დუეინის მანქანა გროუს კრიკის ბანაკში იპოვეს. სამწუხაროდ ეს არ შეიცავდა რაიმე მინიშნება, რაც გაუმზიებლებს დაეხმარებოდა დაეზუსტებინათ, სად შეიძლებოდა დუეინს წასვლა ქონოდა განზრახული. მან არ დაუტოვებია არც წერილი და არც ზუსტი გეგმები მეგობრებისთვის. საძიებო ჯგუფებმა ყურადღება გაამახვილეს კინოლტის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ძებნაში ჩაერთნენ საძიებო ძავლები და აეშეშოს სანაპირო დაცვის ავიაცია ძებნის დაწყებიდან ამდებიდან რამდენიმე დღეში. როდესაც ვერაფერი იპოვეს, საძიებო ჯგუფები დაბრუნდნენ იმ ტერიტორიაზე, რომელიც უკვე ჰქონდათ შემოწმებული. უხეში რელიეფისა და ხშირი მცენარეულობის გამო მიწაზე არსებული რამე ადვილად შეიძლებოდა გამორჩენოდათ. დაახლოებით 1 კვირის შემდეგ საძიებო ჯგუფებმა იპოვეს ის, რაც მათ მიაჩნდათ, რომ შეიძლებოდა კვალი ყოფილიყო. საძიებო ტერიტორიაზე აღმოაჩინეს შედარებით ახლახან გახსნილი სარდენის სკილა. თუ ეს საკვები დუეინს ეკუთვნოდა, ეს დაეხმარებოდა საძიებო ტერიტორიის შემცირებაში. შემდეგ დღეს ჯგუფები ისევ იმავე ტერიტორიაზე დაბრუნდნენ, მაგრამ ახალი არაფერი აღმოაჩინეს და ვერასდროს დადგინდა, ჰქონდა თუ არა კილას რაიმე კავშირი დაკარგულ კაცთან. 1 კვირის ძებნის შემდეგ ოფიციალური საძიებო სამუშაოები შემცირდა და გამოძიების შესახებ ანგარიშები შეწყდა. დუეინი კვლავ დაკარგულად ითვლება. აღწერენ, რომ გაუჩინარების დროს მისი სიმაღლე იყო 5 ფუტი და 9 ინჩი, ხოლო წონა 185 ფუნტი. ბოლო დროს დუეინი შავწვიმის შარვალსა და კამუფლაჟის ქურთუქს ატარებდა. თუ ვინმეს აქვს ინფორმაცია, შეუძლია დაუკავშირდეს ეროვნული პარკის სამსახურს ნომერზე 888 655 009 ნომერი 9. ჰონგ ჩონგ თანი თავისი მოლაშქრე მეგობრებთან ერთად Kings Canyon-ის ეროვნულ პარკში წავიდა, რათა Split Mountain-ი აერხო. მწვერვალის ძირას ის ჯგუფის დანარჩენ წევრებს გაბრებს გამოეხო და გაუჩინარდა ველურ ბუნებაში. თანი ბოლოს 2022 წლის 21 აგვისტოს 3-დან 4 საათამდე ნახეს. Kings Canyon-ის ეროვნული პარკისა და ინიოს ეროვნული ტყის საზღვართან ახლოს. ის ორ სხვა ადამიანთან ერთად ლაშქრობდა და მათი მარშრუტი რთულად იყო აღწერილი. როცა ისინი მიდიოდნენ, თანი მთის ძირას გაჩერდა და მიანიშნა, რომ აღარ აპირებდა წინ წასვლას. მან ხელით ანიშნა თავის პარტნიორებს, რომ მთაზე ასვლა გაეგრძელებინათ, მაგრამ მათ არასდროს დაუგეგმავთ, როგორ და როდის შეხვდებოდნენ ერთმანეთს. დანარჩენი ორი განარჯო ასვლა სპლიტ მთაზე. მოგზაურობის უმეტეს ნაწილში მათ შეეძლოთ დაენახათ ტანი, რომელიც ქვედა ნაწილში იჯდა. შემდეგ ერთმა მოგზაურმა შენიშნა, რომ ტანი წამოდგა და დაიწყო სიარული ტინი მახას ნაკადის ხეობის მიმართულებით. მას აღარასოდეს ნახავდნენ. სხვა მოგზაურებმა მწვერვალზე ასვლა შეძლეს და დაბრუნება დაიწყეს. როდესაც ისინი ტყიდან გამოდიოდნენ, ტანის კვალი არ იყო. თავდაპირველად იმედი ჰქონდათ, რომ თანი უბრალოდ ადრე წავიდა და არ დაელოდა მათ, მაგრამ როდესაც წითელ ტბასთან მივიდნენ, სადაც თანს აღჭურვილობის სამალავი ჰქონდა დატოვებული, აღმოაჩინეს, რომ ის ხელუხლებელი იყო. ნაკლებად სავარაუდო იყო, რომ ტანი თავის აღჭურვილობას დატოვებდა. ამის ნაცვლად ჩანდა, რომ თანი აქამდე საერთოდ არ მოსულა. მას შემდეგ, რაც ჯგუფი პარკიდან გავიდა, მათ სამართალდამცავებს ტანის გაუჩინარების შესახებ აცნობეს და დაიწყო ფართომასშტაბიანი ძებნა. ინფლაციტელი ფრენები, სამძებრო ძალების ჯგუფები და უპილოტო საჰაერო სისტემები იყო იმ მეთოდებს შორის, რომლებიც დაკარგული კაცის კვალის საპოვნელად გამოიყენეს. ბილიკები შემოიზღუდა და ყველა, ვინც იმ ტერიტორიაზე იმყოფებოდა, სადაც ტანი ბოლოს ნახეს, დაკითხეს. ვიეტნამელი მოლაშქრეების საზოგადოების წევრებიც შეუერთდნენ ძებნას, მაგრამ არანაირი კვალი არ აღმოაჩინეს. ძებნა გადარჩენის ჯგუფებმა გაავრცელეს კადრები, სადაც ჩანს, რამდენად რთულ რელიეფზე უწევდათ მუშაობა. კლდოვანი ფერდობები შეიძლება ძალიან სახიფათო იყოს და იყო ადგილები, სადაც მიწა ქვეში დამოშებული იყო. ერთ-ერთი სავარაუდო ვერსია, რომ ტანი ან ფეხი დაუწდა, ან კლდე, რომელზეც იდგა, ჩამოიშალა და ის ჩავარდა ერთ-ერთ ღრმა ნაპრალში, რომლებიც სპლიტ მთის გარშემო მრავლადაა. ის დღემდე დაკარგულად ითვლება. თანი აღწერილია როგორც 5 ფუტი და 2 ინჩის სიმაღლის, 145 ფუნტი წონის, ნაცრისფერი თმითა და ყავისფერი თვალებით.
ბოლოს ის ნახეს წითელი ზოგჩანთით, ლურჯი ლაშქრობის ფერანგით და ნაცრისფერი ქუდით. ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს ინფორმაცია, შეუძლია დაუკავშირდეს NPS-ის საგამოძიებო სამსახურს ნომერზე 800-655-009 ნომერი 8. თანია იადმაკოპი ბოლოს ნახეს, როცა ის ოჯახთან ერთად ისვენებდა სავანას სპორტაჟის სახელმწიფო პარკში. ის მხოლოდ რამდენიმე წუთით იყო თვალთახედვის არეში დაკარგული, სანამ მისი მშობლები ძებნას დაიწყებდნენ, მაგრამ ამ მოკლე დროში ის თითქოს უკვალოდ გაუჩინარდა. თანია ბოლოს ნახეს 2024 წლის 4 სექტემბერს. ის 23 წლის იყო და ჰქონდა აუტიზმი და პირველი ტიპის დიაბეტი, რომელსაც მისი მშობლები აკონტროლებდნენ. მისი ოჯახის თქმით, მას ყოველდღიურად ბევრი სირთულე ჰქონდა, მაგრამ დროს ბუნებაში ყოფნით მართავდა. მისი გაუჩინარების დღეს ოჯახი ქირაობდა კოტეჯს პარკის შორეულ ნაწილში, სავანას ტბასთან ახლოს. გეგმა იყო პატარა ნავით ცხალში გასვლა, მაგრამ ტანია მშობლებს უთხრა, რომ ნავში ჩაჯდომა არ უნდოდა. რატომ არ უნდოდა ნავში ჩაჯდომა? ეს საჯაროდ არ გახმაურებულა, მაგრამ ოჯახმა დათმო და მისცა უფლება, რომ უკან დარჩენილიყო. ტანია თავის საყვარელ სკამში ნავსადგურზე იჯდა და უყურებდა, როგორ იცურავდნენ მისი მშობლები და ძმა ნავით ნაპირიდან. ნავი ნავსადგურიდან ძალიან შორს არ იყო და მის მშობლებს შეეძლო დაენახათ, როცა ტანია უცნაურად მოიქცა. მან ორჯერ გადაიხედა მხარზე ერთსა და იმავე მიმართულებით. შემდეგ ადგა, კიდევ ერთხელ მიიხედა უკან და ისევ დაჯდა. ტანია მეორედაც წამოდგა და კოტეჯის მიმართულებით გაიქცა. მისმა მშობლებმა მაშინვე მიხდნენ, რომ რაღაც რიგზე ვერ იყო და ნაპირზე ნიჩბებით წავიდნენ. ეს მხოლოდ რამდენიმე წუთის ამბავი იყო, მაგრამ სწორედ ამ დროამ საკმარისი აღმოჩნდა ტანიას გაუჩინარებისთვის. ის ქოხში არ იყო, როცა მისი ოჯახი მივიდა და არანაირი კვალი არ არსებობდა იმისა, თუ რა შეიძლებოდა მომხდარიყო. ისინი მანქანებში ჩასხდნენ, რათა დაეწყოთ ძებნა იმ გზებზე, რომლებიც სტუმრებს პარკში მიყავდა, სანამ პოლიციას დაურეკავდნენ. ძიება მაშინვე დაიწყო, გაუმძიებლებმა გამოიყენეს დრონები და წყალქვეშა საძიებო აღჭურვილობა, რათა ამ საიდუმლოს ძირამდე ჩასულიყვნენ. დრონით გადაღებული მასალა კომპიუტერებზე გაანალიზეს, რათა მოეძებნათ ნათელი ჭრელი მაისური, რომელიც ტანიას აცვია გაუჩინარების დროს. პარკის ყველა სტუმარს დაუკავშირდნენ და ანალიზი ჩაუტარეს ვიდეოკამერების ჩანაწერებს, რომლებიც პარკში შესასვლელ და გამოსასვლელ ერთამოსა ერთადერთ საავტომობილო გზაზე იყო დამონტაჟებული. პოლიცია ამტკიცებდა, რომ არ ჰქონდათ საფუძველი დაეჯერებინათ, რომ გაუჩინარება სხვა რამეს უკავშირდებოდა, გარდა დაკარგული პირის შემთხვევისა. თანია კვლავ დაკარგულია, მაგრამ მისი სამედიცინო მდგომარეობა იმას ნიშნავდა, რომ გადარჩენის შანსი ძალიან მცირე ჰქონდა. ყველას, ვისაც რაიმე ინფორმაცია აქვს ამ საქმესთან დაკავშირებით, შეუძლია დაუკავშირდეს აიტკინის საგრაფოს შერიფის ოფისს ნომერზე 218 740 ნომერი 7. მეთიუ ოლდრიჯი მეგობრებთან ერთად ადიოდა, როდესაც ნელი ტემპის გამო მათ უკან დაბრუნება მოუწიათ. მეთიუმ გააგზელა, მაგრამ მას აღარასოდეს მოუწევდა მთიდან ჩამოსვლა. მეთიუ დაკარგულად გამოცხადდა 2025 წლის 13 დეკემბერს დაახლოებით შუა დღისას, სულ რამდენიმე საათში მას შემდეგ, რაც ბოლოს ნახეს მისი ლაშქრობის თანამგზავრება. სამეული ცდილობდა ორეგონის უმაღლესი მთის, ჰუდის მთის მწვერვალზე ასვლას. მეთიუ მთელი ცხოვრება გატაცებული იყო ბუნებაში ყოფნით და წარსულში 5-ჯერ ან 6-ჯერ უკვე ასულა ჰუდის მთის მწვერვალზე. ამჯერად კი ცუდი ამინდისა და ნელი წინსვლის გამო ჯგუფს ნაკლებად ჰქონდა შანსი, რომ მწვერვალამდე ასულიყვნენ და დროულად დაბრუნებულიყვნენ. მეთიუს მეგობრებმა გადაწყვიტეს დაბრუნება, ხოლო მან მარტო გააგრძელა გზა. მან გადაწყვიტა მთიდან დასაბრუნებლად ალტერნატიული გზა აერჩია და დედას დაურეკა, სთხოვა რომ წამოეყვანა, რადგან თავის მანქანასთან ახლოს ავარ იქნებოდა. მან კიდევ ერთი შეტყობინება მიიღო დაახლოებით დილის 8:15 საათზე. შეტყობინებაში ეწერა, რომ რთულ რელიეფში გადაადგილდებოდა, მაგრამ ყველაფერი კარგად იყო და უსაფრთხოდ იყო. როდესაც მასგან სხვა შეტყობინება აღარ მიიღო, მან მანქანით ჰუდის მთაზე წავიდა და ნახა, რომ საძიებო სამუშაოები უკვე დაწყებული იყო. საძიებო და სამაშველო ჯგუფებმა გამოიყენეს როგორც სახაერო, ასევე სახმელეთო ჯგუფები, რათა ამოხსნათ ეს საიდუმლოება და შეისწავლეს ის ტერიტორია, სადაც მეთიუ მთიდან ჩამოსვლისას გაივლიდა. მათ კიდევ ერთი ტექნოლოგიური საშუალება ჰქონდათ, რომელიც საძიებო სამუშაოებში დაეხმარებოდათ. მობილური ტელეფონის ექსპერტიზა მეთიუს გადაადგილების მარშრუტის დადგენაში შეუწყო ხელი. ფოტოებმა, რომლებიც მან მეგობრებს გაუგზავნა, დაადასტურა, რომ მან ჰუდის მთის მწვერვალს მიაღწია, მაგრამ დაბრუნების გზაზე აშკარად რაღაც მოხდა. მობილური ტელეფონის ექსპერტიზის მიხედვით, როგორც ჩანს, მეთიუ სადღაც ფიგრევილის ქედის მახლობლად 8400 ფუტზე მაღლამდე რაიონში ჩამოვარდა. მაგრამ ამ რეგიონში ჩატარებულმა ძიებებმა ახალი კვალი ვერ გამოავლინა. ძიებები სიბნელისა და არაუსაფრთხო პირობების გამო შეწყდა, მაგრამ მომდევნო დღეებში განახლდა. სამწუხაროდ ვერაფერი აღმოაჩინეს და ჯგუფები მთიდან ხელსარიელები დაბრუნდნენ. 6 თვე გავიდა, მაგრამ მეთიუ ჯერ კიდევ არ უპოვიათ. მაგრამ რადგან ზაფხულის თვეებში მთას უფრო მეტი ტურისტი სტუმრობს, იმედი არსებობს, რომ ეს მალე შეიცვლება. ნომერი 6. სივაკ სიმონიანი მხოლოდ 21 წლის იყო, როცა ბოლოს ნახეს. მეტი ვიდრე 11 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ის გაუჩინარდა და მისი ოჯახი პასუხებთან ახლოსაც არ არის. სივაკი იყო გატაცებული მოლაშქრე, რომელიც ბელროუში, ახალი სამხრეთი უელსში ცხოვრობდა. მას უყვარდა ლაშქრობა და ბუნებაში დროის გატარება. ოჯახისთვის და მეგობრებისთვის უჩვეულო არ იყო რამდენიმე დღე არ ენახათ, არ გაეგათ მისგან არაფერი. მაგრამ როცა სივაკი არ გამოცხადდა თავის სამუშაოზე როგორც მიტანის მძღოლი, მისმა მეგობრებმა იცოდნენ, რომ რაღაცა რიგზე ვერ იყო.
ის დაკარგულად გამოცხადდა 2014 წლის 23 ოქტომბერს, მას შემდეგ რაც ბოლოს 3 დღის წინ ნახეს. მისმა ოჯახმა მაშინვე დაიწყო იმ ბილიკებისა და ველური ბუნების ადგილების შემოწმება, სადაც ის ხშირად დადიოდა. მეგობარმა მის ოჯახს აცნობა, რომ სივაკი ლაპარაკობდა ლურჯი მთების მონახულებაზე, რის შემდეგაც მათ ძებნა იმ რეგიონში გააგრძელეს. კანანგრა ბოიდის ეროვნული პარკი ერთ-ერთი მრავალეროვნული პარკი ამ რეგიონში და სივაკი მას კარგად არ იცნობდა. მაგრამ სწორედ ამ პარკისკენ მიუთითა სივაკის მეგობარმა. მათ გაიარეს 27 კილომეტრიანი გრუნტის გზა, სადაც სივაკის მიტოვებული მანქანა აღმოაჩინეს. მანქანაში ჯერ კიდევ იყო მისი ბევრი პირადი ნივთი, მათ შორის ფეხსაცმელი, რომელსაც ის თავის გველის ჩექმებს ეძახდა. მისი ოჯახის თქმით უჩვეულო იყო, რომ სივაკი დღეში მარტო წასულიყო. ეხლა სივაკის ძებნა კონცენტრირებულია იმ ადგილის გარშემო, სადაც მისი მანქანა იბოვეს. ზუსტად შეუძლებელი იყო იმის ცოდნა, თუ სად შევიდა სივაკი პარკში, თუმცა როგორც ჩანს, მისი მანქანა იქ 21 ოქტომბრიდან იყო გაჩერებული. იმდენი დრო იყო გასული, შეუძლებელი იყო ძებნის არეალის შეზღუდვა იმის მიხედვით, რამდენად შორს შეიძლებოდა სივაკს მანქანიდან გაევლო. ის ფიზიკურად კარგ ფორმაში იყო და ამინდი საკმაოდ რბილი იყო იმისთვის, რომ თუ რაიმე უბედური შემთხვევა არ შეემთხვა, შესაძლოა ჯერ კიდევ მოძრაობდა. ძებნა კონცენტრირებული იყო წყლის წყაროებსა და მაღალ წერტილებზე, იმ ადგილებზე, სადაც სავარაუდოდ სივაკი წავიდოდა, თუ ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. ჰელიკოპტერები გამოიყენეს ჰაერიდან დასათვალიერებლად, მაგრამ ხშირი ბუჩქნარი ძებნას კიდევ უფრო ართულებდა. 16 დღის ინტენსიური ძებნის შემდეგ, რაც კონაგროვოიდის ეროვნულ პარკში ყველაზე მასშტაბური იყო, ძებნა შეწყვიტეს. სივაკი ვერ იპოვეს, თუმცა სასამართლო ექსპერტის ანგარიში ნათქვამია, რომ სავარაუდოდ ის ცოცხალი აღარ იყო. მისი ოჯახი კვლავ იმედს არ კარგავს, რომ ერთ დღეს ამ საიდუმლოს პასუხებს მიიღებენ. ნომერი 5. William Clayton Millery ბოლოს საყვარელ ადამიანებს 2026 წლის 2 მარტს დაუკავშირდა. მის გაუჩინარების საქმეზე ცოტა დეტალია ცნობილი, მაგრამ ინფორმაციისთვის ბოლო დროს გაკეთებულმა მოწოდებამ შესაძლოა საბოლოოდ პასუხები მოიტანოს. William-ის ბოლო ცნობილი კონტაქტი მისი დაშორებული ცოლი იყო. ცხვილი წინა ზაფხულს დაშორდა და მისი ცოლის თქმით, William-ის სტრესსა და სხვა ფსიქიკურ პრობლემებს ებრძოდა. 2 კვირა გავიდა. მისი სახლის ჩხეკამ სან-დიეგოში რამდენიმე კვალი გამოავლინა. მისი მანქანა დაკარგული იყო, მაგრამ მისი ცოლის თქმით, იქ არაფერი იყო, რაც მიანიშნებდა, რომ მას ქვეყნის დატოვება ან ყველასგან მოწყვეტილად ცხოვრება სურდა. William-ის საქმე კლასიფიცირებული იყო როგორც დასრული ადამიანის ნებაყოფლობით გაუჩინარება. დასრულებს აქვთ უფლება სურვილი შემთხვევაში გაუჩინარდნენ და William-ის საქმეში არაფერი იყო ისეთი, რაც მიუთითებდა, რომ ის განსაკუთრებულად დაუცველი იყო. მას ჯანმრთელობის ცნობილი პრობლემები არ ჰქონდა და არც რაიმე მედიკამენტზე იყო დამოკიდებული. ამის მიუხედავად დაიწყო საძიებო ოპერაცია. ერთი შესაძლო კვალი გამოვლინდა Williams-ის ტელეფონის ჩანაწერების შესწავლისას. ჩანაწერებმა აჩვენა, რომ მან გააკეთა გამავალი ზარი 3 მარტს თავისი დაშორებული ცოლისთვის ბოლო მესიჯის გაგზავნიდან მეორე დღეს. თუმცა ვისთანაც ეს ზარი განხორციელდა, საჯაროდ ცნობილი არ არის. ერთ მომენტში Williams-ის მანქანა აღმოაჩინეს Powai-ში, Blue Sky ეკოლოგიურ ნაკრძალში. გამომძიებლების თქმით, ის იქ რამდენიმე კვირის განმავლობაში იდგა და მანქანაში არავინ იყო. ივნისის დასაწყისში Powai-ის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ძებნა ჩატარდა. 80 ადამიანი მონაწილეობდა სამძებრო ოპერაციაში, რათა დაკარგული კაცის კვალს მიაგნო. სამწუხაროდ, ახალი კვალი ვერ აღმოაჩინეს. William-ი კვლავ დაკარგულად ითვლება და პოლიციამ ახალი მოწოდება გააკეთა ინფორმაციისთვის უშედეგო ძებნის შემდეგ. William-ი აღწერილია როგორც თეთრკანიანი მამაკაცი ყავისფერი თვალებით და ნაცრისფერი ან თეთრი გამელოტებული თმით. ის არის 6 ფუტი სიმაღლის და იწონის 200 ფუნტს. ის ჩვეულებრივ ატარებს New Balance-ის ფეხსაცმელს და ერთ მხარზე აქვს pitbull-ის ტატუ. ვინც ამ საქმესთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაციას ფლობს, შეუძლია დაუკავშირდეს სან-დიეგოს მძიმე დანაშაულთა განყოფილებას ნომერზე 858-28-5630. ნომერი 8. Juan Kilkimi 2025 წლის განმავლობაში დაახლოებით 30 ჯერ ესტუმრა გრაუსის მთის ბილიკებს, მაგრამ ნოემბერში ერთ-ერთი ვიზიტის შემდეგ ის აღარ დაბრუნებულა. კიმების ოჯახმა ახლობლის გაუჩინარების შესახებ განაცხადა, როდესაც ის 2025 წლის 16 ნოემბერს სავამოს სურეიში თავის სახლში არ დაბრუნდა. ის იმ დილით სახლიდან გავიდა გრაუსის მთის დამის, Little Goat-ის ალპურ ბილიკზე სასეირნოდ, ბილიკზე, რომელიც მან ადრე უთვალავჯერ გაიარა. მიუხედავად იმისა, რომ გაუჩინარების დროს ის 84 წლის იყო, ოჯახს მისი მარტოსეირნობის გამო არანაირი შეშფოთება არ ჰქონია და ელოდნენ, რომ ის იმ საღამოს ჩვეულებრივად დაბრუნდებოდა სახლში. მას შემდეგ, რაც კიმის გაუჩინარების შესახებ განაცხადეს, პოლიციას დიდხანს არ დასჭიროებია იმის დასადასტურებლად, რომ ის მართლაც მთაში იყო ასული. სათვალთვალო კამერების ჩანაწერებმა აჩვენა, რომ ის გაუჩინარების დღეს დაახლოებით 11:00 საათზე გროსის ბილიკზე იმყოფებოდა. დაახლოებით 12:20 საათზე ბილიკის კამერამ ის მარტო მოსიარულე დააფიქსირა. სურათებში არაფერს განსაკუთრებულს არ ამჩნევდნენ, მაგრამ მათ სამძებრო ჯგუფებს გამოძიების დასაწყებად კონკრეტული ადგილები მისცეს. სამძებრო და სამაშველო ჯგუფებმა მუშაობა დაიწყეს იმ დღეს, როდესაც კიმის გაუჩინარების შესახებ განაცხადეს. ადგილზე მყოფი ჯგუფები დაიწყეს ბილიკებზე სიარული, სადაც კიმი ბოლოს ნახეს.
ისინი ეძებდნენ დაკარგული კაცის ნებისმიერ კვალს, ან რაიმე უცნაურად მდებარე ქვასა თუ მცენარეს, რაც შეიძლებოდა მიგვანიშნებდა წაბორძიგებას ან დაცემას. როდესაც კიმის კვალი ვერ იპოვეს, მათ თავიანთი გზა თავიდან გაიარეს და ბილიკის ორივე მხარეს 10 ფუტის მანძილზე დაიწყეს ძებნა. საძიებო ადგილებში სპეციალური დრონებიც მიიყვანეს. დრონები ეძებდნენ სითბოს ნაკვალევს და კარგად ამოწმებდნენ კლდის ძირში მდებარე ადგილებსა და ვიწრო სივრცეებს, რაც ძალიან გამოსადეგი იქნებოდა თრიან რელიეფში ძებლისას, სადაც კიმი გაუჩინარდა. მიწის ჯგუფების მსგავსად, ძებნამაც ვერაფერი გამოავლინა. ასევე გამოიყენეს ახალი მოწყობილობა, სახელად Life Seeker-ი. ის აგზავნის სიგნალს, რათა იპოვოს მობილური ტელეფონები, რომლებიც ანძების ზონიდან გასულა. კემს გაქრობის დროს ტელეფონი თან ჰქონდა, მაგრამ ჩანაწერების მიხედვით ის არ ჩაურთავს გაქრობამდე წინა შაბათის შემდეგ. Life Seeker-ს სჭირდება, რომ ტელეფონი ჩართული იყოს, რათა იმუშაოს. რადგან კიმის კვალი ვერ იპოვეს და არც იმის მინიშნება იყო, რა შეიძლებოდა მომხდარიყო მასთან, სამძებრო და სამაშველო ჯგუფებს ძალაუნებურად მოუწიათ ოპერაციის შეწყვეტა. კიმის ოჯახი პასუხების გარეშე დარჩა. გარდა იმ თეორიისა, რომ მათი საყვარელი ადამიანი ალბათ ბილიკებზე სეირნობისას გაეხვა უბედურებაში, სადაც ადრე უამრავჯერ ყოფილა. კიმი აღწერილია როგორც კორეელი მამაკაცი, სიმაღლით 5 ფუტი და 5 ინჩი, წონით კი 140 ფუნტი. ის ბოლოს ნახეს ნაცვისფერი და შავი ტანსაცმლითა და იისფერი ხელთათმანებით. ვინც რაიმე ინფორმაციას ფლობს, შეუძლია დაუკავშირდეს სურეის პოლიციას ნომერზე 6-0-4-9-9-0-52 და მიუთითოს საქმის ნომერი 2025-634-77 ნომერი 3. ვერტმფლენის პილოტმა, რომელიც ალასკის დენალის პარკის თავზე დაფრინავდა და თვითფრინავის ავარიაზე რეაგირებდა, რაღაც უცნაური შენიშნა. თითქოს მიტოვებული ბანაკი უდაბურ ადგილას, უსახელო მწვერვალის მახლობლად, ოფიციალური რიბანაკებიდან ან რეინჯერთა სადგურებიდან მილის დაშორებით იდგა. მეორე დღეს გამოძიებამ გამოავლინა, რომ პარკში ვიღაცა დაკარგული იყო. მეტი ვიდრე 20 წლის შემდეგაც კი ის ადამიანი ჯერ კიდევ არ არის ნაპოვნი. Richard Haspel დენალის პარკში 2005 წლის 10 ივლისს შევიდა. ის ფიზიკურად ძლიერი იყო და უყვარდა რთული სეირნობები და ველოსიპედით სეირნობა, რაც მას ეხმარებოდა ფსიქიკური ჯანმრთელობის მდგომარეობა. მან ეროვნული პარკისკენ გაემართა ისე, რომ არავის უთხრა, მათ შორის თავის ძმასაც, რომელიც იმავე საცხოვრებელ კორპუსში ცხოვრობდა. პარკის თანამშრომლების თქმით, რიჩარდმა რეგისტრაციის ფორმაში მიუთითა, რომ პარკს 18 ივლისამდე დატოვებდა. პარკის სტუმრებს არ ევალებათ თანამშრომლებისთვის აცნობონ, როცა ტოვებენ პარკს. ამიტომ ვერავინ შენიშნა, რომ რიჩარდი პარკიდან არ გასულა. მხოლოდ აგვისტოს დასაწყისში შენიშნეს მისი ბანაკი და მაშინ მიხვდნენ, რომ რაღაც რიგზე ვერ იყო. პარკის თანამშრომლები ადგილზე მივიდნენ და აღმოაჩინეს, რომ რიჩარდის ყველა ნივთი იქ იყო დატოვებული. მათ შორის იყო მისი დათვის კონტეინერიც, რომელშიც ჯერ კიდევ დარჩენილი იყო საკვები და დღიური. დღიურში ბოლო ჩანაწერი გაკეთებული იყო 17 ივლისს, რიჩარდის მიერ პარკის დატოვებამდე 1 დღით ადრე. დაიწყო საძიებო სამუშაოები და რიჩარდის ოჯახი გააფრთხილეს მისი გაუჩინარების შესახებ. მისმა ძმამ ბოლოს მასთან 4 ივლისს ისაუბრა დაახლოებით 1 კვირით ადრე, სანამ რიჩარდი პარკში ჩავიდოდა. რიჩარდი ხშირად თავის თავთან იყო და მათთვის უჩვეულო არ იყო ხოლმე გარკვეული დროის განმავლობაში ერთმანეთთან არ ესაუბრათ. ამიტომ მისმა ძმამ ვერც კი გაიგო, რომ ის დაკარგული იყო. მაგრამ როცა გაიგო, სად დაიკარგა რიჩარდი, შეშფოთდა. მას შეეშინდა, რომ რიჩარდს პარანოიდული ეპიზოდი ჰქონდა, რამაც აიძულა საზოგადოებას მოშორებოდა. რიჩარდის ბინა არ წერեց როგორც სუფთა და მოწესრიგებული, როგორც ყოველთვის იყო, მაგრამ აშკარა იყო, რომ იქ კვირების განმავლობაში არავინ ყოფილა. პარკის შიგნით ჩატარებულმა ძებნებმა აღმოაჩინა რამდენიმე ნივთი, რომლებიც ადამიანის ყოფნას მიუთითებდა, მათ შორის ერთიერთი კამერა და ჩექმების ნაკვალევი, მაგრამ არც ერთი მათგანი ვერ დაუკავშირეს რიჩარდს. რამდენიმე დღის უწყვეტი ძებლის შემდეგ ძალისხმევა შემცირდა. შემდეგი ყურადღება გამახოდა პარკში და მის გარშემო მდებარე კოტეჯების შემოწმებაზე, იმ იმედით, რომ რიჩარდს იქ შეეფარებინა თავი. სამწუხაროდ მისი კვალი ვერ აღმოაჩინეს. რიჩარდი კვლავ დაკარგულად ითვლება. მისი აღწერილობით რიჩარდი არის 6 ფუტი სიმაღლის და იწონის 195 ფუნტს. თუ იმეს აქვს ინფორმაცია, შეუძლია დაუკავშირდეს ეროვნული პარკის სამსახურს ნომერზე 9-176-6-9-9-5. მეორე ნომერი, ძალიან ცოტას, ვინც დაკარგულია, შეუძლია ოჯახს ასე სწრაფად აცნობოს საფრთხის შესახებ, როგორც დაკარგულმა მოლაშქრემ Tom Doherty-მ. სამწუხაროდ, ეს მის ახლობლებს მისი სახლში დაბრუნებაში ვერ დაეხმარა. Tom Doherty იყო 67 წლის ბრიტანელი მამაკაცი, რომელიც საფრანგეთის პირენეებში ლაშქრობდა, როდესაც 2024 წლის 6 აგვისტოს უკვალოდ გაუჩინარდა. Tomის ოჯახი მას აღწერდა როგორც გატაცებულ მოლაშქრეს და ისინი არ ხელავდნენ, როდესაც ის მთებში მარტო კემპინგსა და ლაშქრობაზე წავიდა. ის ოჯახთან კონტაქტს WhatsApp-ის საშუალებით ინარჩუნებდა, უგზავნიდა მათ ფოტოებს და ინფორმაციას თავისი მოგზაურობიდან. Tomის რუტინა იყო სადმე მანქანით წასვლა და რამდენიმე საათის განმავლობაში სეირნობა, შემდეგ კი ბანაკთან თავის მანქანაში დაბრუნება. მაგრამ 6 აგვისტოს მათ სულიად განსხვავებული შეტყობინება მიიღეს. ბოლო ფოტოზე, რომელიც მიიღეს, ღრუბლები ჩანდა, რომლებიც თითქმის ნისლივით ეფინებოდა მთას. მისმა ოჯახმა მოუწოდა ფრთხილად ყოფილიყო, რადგან შეშინებულები იყვნენ, რომ რთულ ამინდში თავს საფრთხეში ჩაიგდებდა. რამდენიმე საათის შემდეგ მან გაგზავნა შეტყობინება. დამეხმარეთ, დავეცი და ვედმოძრაობ. მისმა ოჯახმა მაშინ ესწადა მასთან დაკავშირება, რომ გაეგოთ რა ხდებოდა, მაგრამ ვერ დაუკავშირდნენ. თომი არც ერთ მათგანის შეტყობინებას არ პასუხობდა და მისი ტელეფონი აღარ გამოუყენებია.
დიდი ბრიტანეთის ხელისუფლებას მალევე შეატყობინეს და მათაც საფრანგეთის პოლიცია გააფრთხილეს. ძიება დაუყოვნებლივ დაიწყო, თომის ფოტოები კი საუკეთესო მინიშნებად იქცა მისი გადაადგილების კვალის საფოვნელად. მოგზაურობის ფოტოები ინტერნეტში და მთამსვლელთა ფორუმებზე გაავრცელეს. მისი ბოლო ფოტო აითან დუკანში იყო გადაღებული, თუმცა სხვა ფოტოებიც გაავრცელეს იმ იმედით, რომ დაადგენდნენ, რა მიმართულებით შეიძლებოდა ემგზავრე. პოლიციამ სწრაფად შეძლო მისი მანქანის პოვნა Call the Company-ს მახლობლად და ადგილზე მიიყვანეს სამზებრო ძაღლები, რათა დაეხმარებინათ დაკარგული მოლაშქრის პოვნა. მათ გარკვეული დროით გაახვეს კვალს, მაგრამ მისი კვალი ვეღარ იპოვეს. ძაღლების გარდა გამოიყენეს ვერტმფრენები და დრონებიც, მაგრამ მთაზე ცუდი ამინდი ხელს უშლიდა შორს დანახვას. მიწაზე მყოფი სამზებრო და სამაშველო ჯგუფებს უფრო მეტი შანსი ჰქონდათ რაიმეს პოვნის, მაგრამ მათაც ვერაფერი იპოვეს. 5 დღის შემდეგ ოფიციალური სამძებრო ოპერაცია შეწყდა, მაგრამ მოხალისე სამზებრო ჯგუფები ძებნას აგრძელებდნენ. ოქტომბერში გამოქვეყნებულ განახლებაში აღწერილი იყო რამდენიმე ადგილობრივი ასოციაცია, რომლებიც რეგულარულად მიდიოდნენ დოჰერტის ოჯახის პასუხების საძიებლად. გამოიყენებოდა WhatsApp ჯგუფი, რომელიც რეგულარულად ახლდებოდა ახალი მინიშნებებით, რომლებსაც უნდა მიყოლოდნენ. სამწუხაროდ დიდი ხანია, რაც განახლება აღარ ყოფილა. და ამ ეტაპზე თომასი თითქმის 2 წელია დაკარგული ჰყავს. Number 1. მონიკა რეზა გაუჩინარდა იდუმალ გარემოებებში, როცა მეგობრებთან ერთად ანჯელესის ეროვნული ტყეში ლაშქრობდა. მისი გაუჩინარების ასახსნელად ძალიან ცოტა კვალი იქნა აღმოჩენილი, რამაც 2026 წლის დასაწყისში ეროვნული ყურადღება მიიპყრო. მონიკა წარმატებული მასლაათმცოდნე იყო, რომელსაც მჭიდრო კავშირები ჰქონდა NASA-ს რეაქტიული მოძრაობის ლაბორატორიასთან. მან შექმნა უნიკალური სუპერ კოლეგა სახელად მონდალოი, რომელსაც რაკეტის ძრავებში გამოყენება ჰქონდა. მისი საქმიანობა მას საჰაერო ძალებთან დააკავშირა, რომლებმაც დაეხმარნენ წარმოების მასშტაბის გაზრდაში და სხვადასხვა დამუშავების მეთოდების შესწავლაში. როდესაც მონიკა 2025 წლის ივნისში გაუჩინარდა, ის ჯერ კიდევ მუშაობდა მასალების დამუშავების დირექტორად NASA-ს რეაქტიული ძრავების ლაბორატორიაში, მაგრამ დროებით სამსახური მიატოვა, რათა ნათესავის მოვლაში დახმარებოდა. ამ პერიოდში მან მეტი ყურადღება დაუთმო იოგას, რითაც წლები აინტერესდებოდა. ის იოგას ჯგუფის წევრი იყო და ამ ჯგუფის სხვა წევრებთან ახლო მეგობრობა ჩამოუყალიბდა. 2025 წლის 22 ივნისს მონიკა ჯგუფის კიდევ 2 წევრთან ერთად ლაშქრობაში წავიდა. ბოლოად ის ნახეს ანჯელეს კრესტის გზატკეცილზე, დაახლოებით დილის 9 საათზე, როცა ფეხით მიდიოდა. ლაშქრობის მიზანი იყო Waterman-ის მთის მწვერვალზე ასვლა. მისი ლაშქრობის თანამგზავრების თქმით, ერთმა მათგანმა გადაწყვიტა გაჩერება, რადგან ასვლა ძალიან რთული იყო. მონიკა და მისი თანამგზავრები მწვერვალისკენ გააგრძელეს გზა, სადაც ფოტოები გადაიღეს. ერთ-ერთ ფოტოზე მონიკა აჩვენებს აბრას და კამერისკენ იღიმის. შემდეგ ორმა მთავრობამ დაიწყო დაღმართზე ჩამოსვლა. დაღმართის ზუსტი გარემოებები სადაოა. ზოგიერთი ანგარიში ამტკიცებს, რომ ისინი გარბოდნენ ან სირბილით ჩამოდიოდნენ, მაგრამ მონიკას ოჯახი ამას უარყოფს. ისინი ფიქრობენ, რომ მონიკა ფრთხილი იყო და ასეთ რისკზე აწავიდოდა. მონიკას თანამგზავრი მასწინ მიუძვებოდა და ხანდახან უკან უძახებდა, როცა ისინი ბაზისკენ მიემართებოდნენ. ერთ მომენტში მონიკამ პასუხისგაცემა შეწყვიტა. როცა მისმა თანამგზავრმა უკან მიიხედა, მონიკა არსად ჭანდა. მისმა თანამგზავრმა შეძლო მთიდან ჩამოსვლა და ხელისუფლებას მონიკას გაუჩინარების შესახებ აცნობა. დრონებმა, 9 დანაყოფებმა და ტერიტორიის კოორდინირებულმა შემოწმებებმა ძალიან ცოტა კვალი აღმოაჩინეს. ერთ მომენტში მაძებალმა ძაღლებმა შეძლეს სუნის დაჭერა და ის მიიყვნენ შორეულ ადგილამდე, სადაც სამზებრო ჯგუფებმა ქუდი იპოვეს, მაგრამ სუნი გაქრა. სუნი გაქრა და სხვა კვალი აღარ აღმოჩნდა. ხელისუფლებამ გამორიცხა ცხოველის თავდასხმის ნებისმიერი ვერსია, რადგან დაზიანებული ტანსაცმელი არ აღმოჩნდა, მაგრამ გაუჩინარების სხვა ახსნა ვერ მოიძებნა. ზოგიერთი თეორეტიკოსი ცდილობდა მონიკას გაუჩინარება დაეკავშირებინა სხვა მეცნიერების გაუჩინარებებთან, რომლებიც ბოლო წლებში გაუჩინარდნენ, მაგრამ არ არსებობს მტკიცებულება, რომ მისი საქმე რომელიმე სხვასთან არის დაკავშირებული. თუ იმეს აქვს რაიმე ინფორმაცია ამ საქმესთან დაკავშირებით, შეუძლია დაუკავშირდეს ლოს-ანჯელესის შერიფის დეპარტამენტის დაკარგულთა განყოფილებას ნომერზე 323 890 5500.